სანამ დრო გვაქვს მოუწოდოთ ყველას, ვინც არ იცის ამ ბრძოლის შესახებ, რომ ჩვენთან ერთად გუშემატკივეთ.優勝争いを左右する大一番、そして栃ノ心にとっては今日こそ大関復帰なるかの大一番。けどやっぱり言いますのはやんだるばし今まで泣くれびあだみやにえたよびりあくらちゅんすぴらぴらたしかっエサリスチュエニカルトエルビスタエサリスレワンゴルガディスゴルシェマッキュロビスキデヴェルティセズリエリスダストーリーメザリアンメザリアンスウダトワルマツワーダザリアンネルウオフィムトワロメサリスウムニシノワワディスシェフェダーカマクティレワンアバシェニツバラペリカルゲトンダイコスタリアンベオリアダミエニウガワッツレワンイズウクスウカンUnda gadaila khos is psikhologiuri tsnekhi rats kamili 2 dgis ortabzodebis martsit miadga Levans. Unda gavtekhot nausi, rogor gats unda movakhekhot hirseuli shekhvedris chatareba. Asanoyama, rogor velodit, ro qela rogor velodit tsipaso maqureblebo. Khom gakhsovt da khom midastureat rom zalyan gvindoda qelas Asanoyamas tsinaagdeg bzola. Dadga es nanatri dge.ათი ორზე ასანოიამას ბალანსი ასეთია, 9-3-ზე ლევანის ბალანსი ასეთია. ლევანის გამარჯვების შემთხვევაში მათი ბალანსები გაუტოლდება ერთმანეთს, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ და მხოლოდ კაკორიო გვექნება, კაკორიო გვყოლე და შემდეგ თავარ კონკურენტად.栃ノ心にとっては星一つの差で優勝争いということもあるんですが、お伝えしていますように何よりもまずは大関です。昭和44年の名古屋、大関陥落、翌場所2桁勝てば復帰という規定に変わってから過去1場所で復帰を果たした力士は4人です。マルトメンゴネピロードワッツメダルトアスティタドマブレビトアシノシネシェコデレスインメペグゼウッガワーマガリティット。ですから簡単ではないわけですが、山く相手に連敗。はいはい、ジャリアンカーギカドリー、ジャリアンカーギカドリー、ボールミスワアバシェンツィレワン、ジャリアンベブリアダミアニワーチェンズウクスカン、ガマグディ、ハマグディタ、バシェンツィレワン、コアテクメウィネラ、オーファミルトウィーゲラ。栃ノ心は荒らせぶうねるをばすがもとは3つものぶりはあらまさに3度目の正直トゥトウルトゥンタガン荒らせぶうねるをばすがおではトゥインスカーガドゥヤズレッアムゾーレスメシノロバス。アクラーゲマーティバグンバイデチュンガウチュンデビッアバウナホトレワンAwida, Awida, Awida, Leon, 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 l სასარგებლოდ გადაწყდება. ასანოიამა が狙い通り思い切って踏み込んで攻めていきました。前回しもかかっていましたが、土地の心この土俵際の救いなら、あら、あら、ボケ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 の高砂親方ですが、高砂さん、これ見る限り足は残ってるように見えるんですが、なんか最後あれあれもげぶりやファクティブ。あごいとあれ、あのロシンパのガモアツカで、ハーキもうダウイホツ。なさそうにも見えましたが、アルシェゴアゲスラゼイミラ、ミディミディゴアッキメウィネロオゼキルチェバオゼカツ。こちら浅野山、栃ノ心は。
ჰავა იმე არა ნუ რაღაც განიხილავენ აქ არ გადაუდგია ფაქტია აქაც არაფერი აქ არ დაუდგია არ დაუდგონს ფეხი და აა ქუსლის ქვევით ჩრილი ჩანდა ასე რომ ფეხი ნამდვილად არ დაუდგა აბა ნახოს და თუ მოარემას გაგამაროს მიესალმებით გაგა იმენა. ოცნაშინა იმამა ხელოჟოი მიდიტო. ხონმა ასინა დედა თოი კანჯი ვან. ნაი თომოს. ნასასო. არა, არა. არ დაუდგას, არ დაუსებოს, ეს არ უნდა ჩაითვალოს. კომენტატორები აღნიშნავენ რომ ფეხი არ დაუდგას. სნანო მავეთი მასკანე. მიმიონა თო ცითერი გაცითენ ეგა. ჩუტო ვაკარიზერა. ატო ან ხორტე მასენკანე. სოვა თო მოიმა საივანა ასანენა და თავორე კონდო თო. რამე არ მოხდა. ორი ნაოში არ დანიშნონ ან რა. აუ. სადარი ვიდეო რეფერი პროფესიონალები რომ ამტკიცებენ არსებობსო. გუმბაივა ეს არის ფორმალობა, კიდევ ერთხელ ხო დამტკიცდა. ხრამა შეცდომა არ დაუშვა, ხა საჭიროა და შემთხვევით რამე არ ქნა. არცგან მეორებითი ბრძოლა არ გვინდა, ეს არის მოგებული. ეს არის მოგებული შეხვედრა და ნუ არ ვიცი, ხა ძალიან ვიკავებ თავს მე, ან ძალიან ვიკავებ თავს რომ გამდენი ხანი მონოი მე არ მინახავს. იო. ნოკო. მე მას შეკეთე. მე და კანდიდატებს მე. კონედანო ასანოიამანო ანუ ოიაიბიტო შეიძლება. აი თან სოდესნე, ნაგაი მონოჰიტო. ასანოიამას მწვნელი რომელიც გახლავთ მეორე კომენტატორი ამბობს რომ ტოჩინოშინს ფეხი არ დაუდია დავარას მიღმა. ნუ ამაზე მეტად მიკერძოებ მხარეს ალბათ ვერ ვიპოვით ჩვენ იქ და თვითონ ეს ადამიანი ამბობს რომ ეს ადამიანი ხედავს ჩვენსავით გამეორებას და შიმპანებმა უბრალოდ წამიერად ნახეს ეს ყველაფერი. რამდენი ხანია, ვაუ, რა ხდება რა? ძალიან მალე გჭირდება შედეგის გაგება. გული გვიჩერდება. ჩაგვითვალე რა. არაფერს არ ვითხოვ ისეთს, გაზუიადებს, ვითხოვ სიმართლეს. აკმადე ჰანდამ სინოვა დოშო შტაკარა მიტეირ გონი სიმპანდეს. ხე, რამდენი ჭობა მიდის. არ დაუდი, ლევან მოიგო ეს შეხვედრა. ხე, აი ამ სკადრით, ეს კადრი მაცეცხლებს, აქ როა ეს დარჩენილია რაღაცა კვალი და ამას რო დაძდევენ ახლა. არა, ეს არის იქიც, სადაც ასანოიამა დაეცა. აბა რატო იღებენ ასეთ ორიენტირს ამ კადრზე? აქეთ უნდა იყოს კამერა, აქეთ არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ დოჩის ფეხი არ დაყოლა. ხდება რა, ხდება რა. ნაცაგუთოვს. ნაცაგუთოვს ეს მოგება. ამდენხნიან ტორინაოში მე უბრალოდ ნამარ მიყიბოს. არ გიყიულოს ენა, მარა მონოი მე არ მინახავს. ტორინაოში ნიშნავს განმეორებით შეხვედრის დანიშნას და იმედია ენა არ გიყიულებს, ენა არ გიყიულებს. აკურიუს როგორ აინტერესებს, ხა გამოყოფილი აქ იქიდან ინტერესის თვალი. ვაიმე, რამდენი ხანი, ამდენი ხანი არ არსებობს. მე რაც სუმოს უყურებ, ამდენხნიანი მონოი არ მინახავს. ბატონო იაპონურ ენისა და კულტურის სპეციალისტო, გინახავთ ამდენხნიანი მონოი? აი იაპონელმა კომენტატორებს, აი ახლა მე ჩვენმა იაპონურ ენისა და კულტურის სპეციალისტმა ალექსანდრ კიტიაშვილმა მითხრა, რომ იაპონელმა კომენტატორებმაც თქვეს, რომ 5 წუთზე მეტია მონოი გრძელდება. ამდენხნიანი მონოი არც ჩვენ არ გვახსოვსო. იმა ინორი უნდა მოი კომოშილემასენ რა. თუ არც მათ არ ახსოვს, აუ რა კადრია? რა კადრია? ამითი ვიდეო რეფერენციის არსებობა გამოიწვია. სულტო ხო გირონ? აბა რა. სულტო გირონ შეძლო მას ნა. მაგრამ これ ანუ იმა ვაკარემასთან. დაიშალა, ვაიმე. ვაიმე, ეხლა რა მოხდება? ხომა ჰანდა მოაჩმას.
ただいまの競技について説明いたします。行司軍配は栃ノ心に上がりましたが、栃ノ心のかかとが出ており、軍配差し替えで西方力士の勝ちと決定いたしました。なんとかかとが出ていました。栃ノ心今日大関抜きならず。勝ったのは佐野山。あー、雨上がるしみね。აი ხა ძალიან მაინტერესებს იმ ადამიანთა კომენტარები, ვინც ამტკიცებდნენ, რომ ვიდეო რეფერი არსებობს იმაში. ვიდეო რეფერი თუ არსებობს, აი მსგავსი მსგავსობა, მე პირდაპირ ვიტყვი ამ ფრაზას, მსგავსი მსგავსობა რაც დაფიქსირდა. ნოკორი 2 ნი კაკარუ კოტო ნი ნარიმაშიტა. იმა კაკურიუ თუ სერეჩიგაიმასუ. თემო ნა得はまだできていないような表情に見えますが、映像で確認しましょう。この右のかかとが出ていたという。ロムペヒスダッグマズヤクラパラギキデウェルトガメオルボン、アイサダッグペヒヤカン、ウィニジダイムハレス、ウィノクレブダム、オウェルウェス、サッコンダトワレビ。踏み込みは朝乃山、相撲は朝乃山だったと思います。で、この土俵際で、ここでかかとが出ていたという判断で決まり手は寄り切りです。栃ノ心も軽く拳を握るような、本人はおそらく足が出た感覚はなかったんですよね。全くないと思いますね。全くない、はい、そして朝乃山の相撲をまず師匠に振り返ってもらいますが、まあ、よく攻めましたね。そうなんですよ。上手も取って前に前に出ましたね、はい、だからその圧力があったんで、あのかかとが踏み越してしまったというような結果になるんじゃないですかね。太田さん、はい、あの栃ノ心は、まあ、はっきり言って相当不満ですね、はい、出てないよと。自分のかかとにもおそらく感触がなかったんだと思いますが、相当怒りの表情で今引き上げましたね。ただここは勝負審判の判断、あのかかとが出ていたということで、まあ、この映像で見る限り我々も